წინასაარჩევნო ბრძოლა გადამწყვეტ ფაზაში შედის. მთავრობა აქამდე არასდროს დაჭირვებია, ჩვენი თავი ასე ძალიან. ამიტომ ტელეკომპანია იმედი გადადის საგანგებო, უფრო სწორად ძალიან საგანგებო, საგანგანგებო მდგომარეობაზე. აქტიურად მიმდინარეობს ხალხის მოსყიდვა და დაშინება, ან ხშირად ორივე ერთად. ადგილობრივი ხელისუფლება ხმების სანაცვლოდ ცდილობს მოისყიდოს ადამიანები და გადაცეს მათ გასკადრულონ ბატონო. ეს არის თქვენი ტელევიზიის სახე და ზუსტად ხელისუფლების საარჩევნო ტელეკომპანია იმედის გუნდის სრულ მზადყოფნაში ვართ, როგორც მორალურად, ისე ფიზიკურად. აბა, ამ ხელა ხელფას მარტო ჟურნალისტობაში ვინ მოგცემს? 2 საათიანი ძებნის შემდეგ როგორც იქნა მივაგენით ოპოზიციის მხარდამჭერებს? გადავინაცხოთ მათთან, რომ პირდაპირ ეთერში გაჩვენოთ. ახლა დემოკრატიის დრო არ არის. ახლა მოქმედების დროა. ჩვენც ვიმოქმედებთ. წამოყევით. ეს კანონია. ხოვიც შუცამ. კარტი. არა, ვერ გავარტყი გამასრო ამის დედა. აი, არაუშავს, წამოიქეთ.